ამას არაწესიერად როგორ უნდა მოექცე? კაცი შიმშილობს. რატო ვიძახო? რა ძაბვა? მოვედი წესიერად ვისაუბრე. ეროვნული ხალხი არის. ჩვენთვის გავიდეთ ადგებია, დადგებია. ძალით რო აი ხა კაცს თავი აქვს დადებული ქვეყნისთვის და შიმშილობს. რას ეს ძაბავს სიტუაცია? რა ჩემი ჭირი? ჩვენ გილოცავთ. მომისმინე გენაცვალე. ჩვენ მოთხოვნას უნდა დაემორჩილოთ რა, როცა არა, ერთი წამი. ხო გასულთავს ვინმე ვინმე კანონს არ ღო შენ. რამე დავარღვიე კანონი. კანონს არ ღო თქვენ ეხლა. უკანონოდ იქცევი გენაცვალე და იმიტომ გეუბნები. მითხარი რა კანონი შენ იქცევი კანონს საწინააღმდეგოდ. ადგებია რა. ძალა არ გვინდა ძალიან. ძალა არ გინდა რა. ერთს აკეთებ, წინააღმდეგობას ხო არ დაგიწყებთ, გეუბნები ადგებია, რას აკეთებ? ელი გაწიე, ნუ წაბავ მე, რატო გავიდი. მოიცა, რას მარტოვებ, მოისმენ. ბიჭო გაანებე. რა შენ? ძალაზე არის. აა ესე ჯობია. ადი დაიწყო ყველაფერი რა. ერთს აკეთებ ბიჭო. გამოვიყვანო, ირაკლი გამოვიყვანო მეთქი. ბიჭო გეუბნები ძალიან ცუდად იქცევი. ცუდად იქცა გადაიყვანე. ელებს კი არა. პასუხს აგებ. ნორმალურად მოიქცი მე, პასუხს აგებ კი არა ნორმალურად მოიქცი. პასუხს აგებ გეუბნები. პასუხს აგებ გადაიყვანე. პასუხს აგებ ჩვენ მაგ. ყველა თავის თავზე აგებს პასუხი. აი შენ აგებ პასუხს. მიბრძანე რა. მოდი გადაიყვანე მე გესაუბრე. რა მინდა ჭიდაობა და მე რატო უნდა ჭიდაობა ხო შეიძლება? არა რას ურტყამ რას? რას ურტყამ? თაზო წავალ რა ხელისუფლება ნახე რა ჯერ რა დღეში. ეკა ხელი რომელმა დაგარტყე? ხელი რომელმა დაარტყე გოგოს ბიჭო? ხელი რომელმა დაარტყა გოგოს? მოდი ეს გაიყვანე, ის გაიყვანე, რო კიდე. მოდი. შენ მტენიან, ე ბიჭებო კარგად. არ უნდა ამდენი ჭიდაობა. გამოიწვიე უკან, უკან განაწილე. იქეთ იყო. არ გსმენია? ზედა სად იყარ ბიჭო ე? წაიყვანე, წაიყვანე. მოდი, მოდი. აქ არა, აქ არა. გაიწიე, გადაიწიე. ავედი შევი. გავედი ბიჭო. მიდის ხალხი, მიდის, რა გემართებათ? გადადით აქ ბიჭო. დაიკიდეთ ესე ჩააგდეთ ამ გარე, გარე. სად ვიყავ? შეირგე ბიჭო. ბაჯი. გასვამია თოკეტა არ წიაგდე გავიდე. წიაგდე. დავედით. მოდი გამოვიდეთ. ეხა მიყურეს. დავიშვეთ მანქანა წაიყვანე. ავაი! ერთი კაცი ჩაჯდა დროზე. მივჯექ მივჯექ. დავაი, გავიდა. რამდენი კაცი? სად მოდი? მებრძოლი დაიჭირეს, მებრძოლი ბიჭი დაიჭირეს. იმას კიდე დაჭერა უნდოდა? აფხაზეთში იბრძოდა? ა? სამაჩაბლოში იბრძოდა. ეს რას აკეთებდნენ რა? რას აკეთებდნენ? ვინც დასაჭერია. პატრული ერთი. გაუგზავნე, მოდი მოდი. მოდი გაუგზავნე. ერთი კაცი საუბარი არა აქვს გაიოსეს რა გვირდი დროს. კაცია იტოვე? ხო, წავიდე. არა, არ ჩვენები იქ არიან. აი, მე არის რა ხო, არა, ხო. რა გინდა? მოდი ერთი რა რატომ აკავეთ? წავიდე, ხო, არა, არა. ადრი! ადრი! რატო აპატიმრებთ? რატო აპატიმრებთ? ბიჭებო, შეყვა რა მაგ, შეყვა. გვერდზე წინ დავუჯექი, გიო, დავუჯექი. არაფერი არ მინდა გაგზავნო. არა, არ მაკავებენ არაფერს. სახლში ფეხით დავალ და გამომავალ. ხო, აი ნუ არ რას გეუბნებიან რა? დავჯდები ნუ რა. რას გეუბნებიან სად იღებენ? მაცადე იმენა რა რა. დაცადე, დაცადე. გადი.